მოხდა დიდი ღომში, სადაც 12 წლის გოგონა გარდაცვლილი იპოვეს. საქმეზე გამოძიება დამამძიმებელ გარემოებაში განზრახ პლელობის მუხლით მიმდინარეობს. ტერიტორია ყვითელი ლენტითაა შემოსაზღვრული, რამდენიმე წუთის წინ დასრულდა საგამოძიება მოქმედებებიც. ბელა ზაქაიძე იმყოფება ადგილზე, რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში შემოგვირდება. ბელა, გისმენთ. დიახ, ლიზა, შემთხვევის ადგილზე უკვე დასრულებულია საგამოძიებო მოქმედებები. პოლიციელები მთელი ღამის განმავლობაში მუშაობდნენ ამ ადგილას. ჩვენ ვიმყოფებით პეტრიწის 12 ნომერის მიმდებარედ კორპუსების უკანა ეზოში, რომელიც არის მიტოვებული, ეს არის ყოფილის კვერი, რომელიც გაუქმებულია ამჟამად. აქ აღმოაჩინეს უგონო მდგომარეობაში წუხელ 12 წლის გოგონა. როგორც აქ მეზობლები ყვებიან, მანამდე გოგონა იმყოფებოდა მეზობლად სხვა სკვერში, სადაც საქანელაზე ქანაობდა ნათესავთან ერთად. როგორც ნათესავი აღნიშნავს, ისინი დაიშალნენ და ის თავის სახლში, ხოლო 12 წლის გოგონა მისი სახლისკენ წავიდა. სახლისკენ მიმავალ გზაზე მას აღნიშნული ტერიტორია უნდა გამოევლო. როგორც მეზობლები აღნიშნავენ, აქ იკრიბებიან ახალგაზრდები და ცუდი ადგილია მათთვის, მიუღებელია ეს ადგილი. და როგორც ისინი ამბობენ, წლების განმავლობაში დიდი ღომში ამ პრობლემაზე საუბრობენ და ეს არის აქ პრობლემა. შემთხვევის ადგილზე, სადაც ცხედარი აღმოაჩინეს, იყო მისი მობილური ტელეფონი, მას ჰქონდა დაზიანება, მცირე მსუბუქი დაზიანება ყელის არეში. როგორც მეზობლები აღნიშნავენ, იმ ხოში თუ გოგონას იძულებით აქ ვინმე შემოიყვანდა, ეს 11 საათამდე მომხდარი ამბავია და მჭიდროდ დასახლებულია ამ ტერიტორიასთან. კორპუსები ახლოს არის და გაიგებდნენ მეზობლად მცხოვრებლები მის ყვირილს. შინაგან საქმეთა სამინისტრომ გამოძიება განზრახ მკვლელობის მუხლით დაიწყო, 119 მუხლით. იყო ეს ბავშვი და მხიარ გუნებაზე იყო და იქანავა იქ, აი იქ პაწაწინასკვერი აქვე რო გახვა საქანელაზე იქანავა და კაცი წერდა, რომ წამოვიდა მერე ასე. ჩანს ასე უნდა ჩასულიყო. ხო და ვინმე ნახა, შეიყვანა, შეითრიეს. შეთრივით ახლა იკივლებდა, სულ ხალხია აქ. აქედან ჩამოდიან, იქიდან გამოდიან, აქედან გამოდიან, სულ ხალხი. იყო ისეთი ბუნაგი, დასაშვები იყო, ასეთი ტრაგედია მომხდარიყო. უნდა მიექციათ ყურადღება. სულიყო ჩხუბი, არაა შენოთ აქ კორპუსი, ნეტავა ეშენებინათ. ყვირილი გავიგე, გამოვიხედე და ბავშვები ყვიროდნენ. ქვიშოლად ვიღაცამ სასტრაფოში დარეკეს, სანამ სასტრაფო მოვიდა და პატრული მოვიდა, შემდეგ სასტრაფო და უკვე ძალიან დიდი ხანი იყვნენ აქ. გარდაცვლილი ექსპერტიზაზეა გადასვენებული და მას სხვადასხვა სახის ექსპერტიზები უტარდება და გარდაცვალების ზუსტ მიზეზს ექსპერტიზა დაადგენს. და როგორც უკვე გითხარით, დამამძიმებელ გარემოებებში განზრახ მკვლელობის მუხლით მიმდინარეობს გამოძიება. მადლობა ბელა. ბელა ზაქაიძე იყო პირდაპირ ეთერში.